მე ვარ უტა ბექაია, ხატვარი და როგორც დანარჩენი თბილისი ვარ თვით იზოლაციაში ჩემ სახლში. მე ფიქრობ, რომ იზოლაცია პირველ რიგში იმის შესაძლებლობას მოგცემს, რომ ჩვენ თავთან დავრჩეთ მარტო და დრო კონდეს იმისი, რომ ვიფიქროთ და არ ვირბინოთ მუდმივად, როგორც ამას ვაკეთებთ. კიდევ ერთხელ არ კონდეს იმის შიში, რომ რაღაცა გამოგვეპარა, ან რაღაცა უნდა გავაკეთოთ. ფაქტია, რომ ეკოლოგიურად სუფთავდება ბევრი მარჩელი თბილისის და მთელი დედამიწას. ალბათ აუცილებელია ამ ყველაფრის დანახვა თავისებურად ახლიდან და გააზრება ყველაფრის. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც შეცვალა ამ მდგომარეობამ ჩემთვის ის არის, რომ მაქვს დრო, მაგალითად იმისთვის, რომ გავაკეთო ელემენტარული მედიტაციები ყოველ დღე, რომელსაც ადრე ვერ ვახერხებდი, იმიტომ რომ ყოველთვის სადღაც მეჩქარებოდა. კიდე მეორე რამ რაც შეცვალა არის რაღაცის დევნა და იმის შიშია, რომ რაღაცა გეპარება და სადღაც უნდა იყო აუცილებლად რაღაცას დაესწრო, რაღაც გააკეთო რამისთვის. ანუ ეს რაღაცა უმიზაზობა თავისი უცნაური პოეზია შემოიტანა ყველაფერში ჩემთვის. დავიწყე დღიურების წერა, რას ფიქრობ ამ ყველაფერზე. ბევრად უფრო ღიად წერ ამ ყველაფერს, ვიდრე ოდესმე აქამდე ვიზამდი, ალბათ იმის გამო, რომ იზოლაციაში ვარ და არ მაქვს ხალხთან შეხება. დღიურები უფრო თხრობით ფორმას იღებს ნელ-ნელა და აუცილებლად ალბათ ტრანსფორმაციას განიცდის. როგორც უფრო რაღაც ვიზუალურ პროექტად. ახალ მუშაობ პროექტზე, რომელსაც ქვია CC Swallow Me, არის ესეთ ჯგუფი Cocteau Twins, რომელიც მიყვარდა ძალიან მთელი ცხოვრება და ერთ-ერთი სიმღერის სახელია და ხდება პოსტაპოკალიფტურ სამყაროში, სადაც ადამიანებმა შეიცვალეს თავისი ხედვა, შეიცვალეს თავისი ფორმა. ამას ექნება ცოტა ბავშვური ფორმა, იმიტომ რომ მინდა, რომ თავისებურად ბავშვის გადმოსახედიდან ხდებოდეს ეს ყველაფერი. ამას ექნება კომიქსების სახე, ამას ექნება დიდი სათამაშოების და თოჯინების სახე და ხატავ ამ არსებებს. კარანტინი რო დავთავრდება, პირველს რასაც გავაკეთებ არის წავალ ტყეში და ვიქნები ძალიან დიდი ხანი, ისევ მარტო ალბათ არ ვიცი. ეს არის ჩემი ოცნება, მართლა უკვე ძალიან დიდი ხანია და ვიმოგზაურებ ისევ.